მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ ვაგრძელებთ. ვაგრძელებთ ამ ცხარე ჩელენჯებს, ცხარე საკვების დაგემოვნებებს და ახლა უცებ პატარა შესავალს გავაკეთებ, თუ სად ვართ და რატომ ვართ საერთოდ აქ. ესე იგი, სამი დღის უკან ვიჯექი ჩემთვის წყნარად. არავის არ ვაწუხებდი, ვამონტაჟებდი ვიდეოს და დადგა საღამო ხანი. ყოველზე ხარ. და მოვიდა უამრავი შეტყობინება, აი უცებ უამრავი შეტყობინება, უამრავი მონიშნავდნენ რა პოსტზე. გადავედი პოსტზე და ვხედავ რას. მამბერი, სადაც ახლა ჩვენ ვარ სტუმრად, ბურგერ რესტორანი ამზადებს საქართველოში ყველაზე ცხარე ბურგერს. ნუ ყოველ შემთხვევაში ესე ამბობენ. 1 მილიონი სკოვილი არის ამ სიცხარის კოეფიციენტი. და ნუ ფენი დიდი მოთხოვნით მეგობრებო, რა თქმა უნდა, მივიღე ეს გამოწვევა და ვესტუმრეთ დღეს მამბერს, რომელიც მდებარეობს ჯორჯ ბუშის 7 ნომერში. და დღეს მე გამამხნევებს და ჩემი გულშემატკივარი იქნება ძმასვენა ცვალე ნიკოლოზი. ავახანი და გამძლეობა. ბიჭო, გასინჯე მეთქი ცოტა, მარა არაო ბიჭო. ეგრევე და მე ხევავ აქ. ეგრევე. გამძლეობა მეთქი. ახოთ რა, მოკეთ მეგობრებო, ეხა შევიდეთ. ასევე დავესწრები დამზადების პროცესსაც. და ძალიან მაგარი შეფი მოგვიმზადებს დღეს ჩვენ ამ ბურგერს. სერგო ოვჩარენკო, ალბათ იცით ეს ადამიანი, მასტერ შეფს ვინც უყურებთ მithumetes მათ. სერგოს ვენაცვალე, ბიჭო, შენი გულშემატკივარი ვიყავი, ახლა ცოტა ნაკლები ჩადე რა. დავით. გამარჯობა. ესე იგი. გამარჯობა. ომარი. ხოთრა. პულს. ოპა, მომატებული. პულსი არის 111, ბიჭო. ვიღადა. 111. თან დილით. არა შანსი არ არის, ბიჭო, დედა სუტიერე რა. ბიჭო, ცხარე იქნება, ეხა ყველა პონჩი იქნება ცხარე, ნიკ. მეში. გარემო კარგია, მეგობრებო, მინდა გითხრათ. მეგობრებო, როგორც გითხარით, დავესწრებით მომზადების პროცესს. შევედით. შეიძლება? კი. მადლობა. არა, ბურგერი პატარაა, პრინციპში კარგია. და როგორ გითხრა, შემადგენლობა რა არის რა სოუსის? სოუსის შემადგენლობა ბარბეკიუ სოუსი რიპერის ბაზაზეა. კარბონარი და აქ. აჰა. ნიორია. აჰა. საკაკო პიკანტური გემოა. გემოს ვერ გავიგებ სავარაუდოდ. ესეთი ცხარე იქნება რა? ცხარე არის. გასინჯული გაქვს პირადაჭი? კი. მართლა? გიყვარს ცხარე? არც ისე, მაგრამ არუშე პარაკის როა გავშიქე. აა. კი ბატონო. და აქედან გამომდინარე მარტო სიცხარეზე კი არა და თვითონ ბურგერიც უნდა მოგეჭოს. ნახოთ. იმიტომ რომ გასინჯული მაქვს ცხარე ბურგერები საქართველოში დამზადებული თბილისში, კერძოდ. ხოდა, ну, სიცხარე ცოტა კლავდა ამ გემოს და იმენად გემო უკვე აღარ იგრძნობოდა. ა ამ შემთხვევაში ეხა რა თქმა უნდა ესეთი შეფი გვიმზადებს ეხა და უეჭველი გემრიელი უნდა იყოს. კი ბატონო. შეიძლება ანუ ისიც აქვს აქ ის წვანე წისაკას რო ეძახი. კი. აი ხა დიდი არაფერ. აი კაროლინა რიპერი. წისაკა რა ცხარე? არა. არა ცხა. ცხარე რომელია იცი ყველაზე ის ხოთნის ძაკეს რო ეძახიან ხო ის პატარები როა. აი ეგ ხომ არა ხა ის შეულებრივი არა. ამ შემთხვევაში შერეულია. ხო. შენი ერია მე. 1 მილიონია ხო? დაახლოებით. ხო, შეიძლება ცოტა მეტი. მეტი იყოს. ხო რა პრობლემა. რა თქმა უნდა, გამოუშვი კაც. მაქსიმალური მაგ გასინჯული 9 მილიონი. ზოგადად. მაშინ ამან არ უნდა გაგაცნო 10 რო იყოს ეს? ბიჭო, არ გამოურიცხავ, შეიძლება რაღაცა გამიჩალიჩონ რა. ბიჭო, ეხა ესო შეაცხელა, ხო? ესე მე მგონი სიცხარეს აძლევს, კაი, გე? ანუ რაც ცხარეა, ორჯერ მეტი ცხარეა რა, ალბათ. აი ეგრე დაჭრა მინდა სულ ვისწავლო, მაგრამ მე შენია თითები არ იმავს ხნა რა. ეგ შიში გამართლებულია. ხო, ხო.
ბიჭო. ო, ვიცინე ბაში. შეგო დაესწრები იმას რომ გავსინჯაო? ამბებს. სიამოვნებით უყურებ შეტაჯოს. აჰა. და ეს მესამე соуსი. მოკლედ აი ეს სამი соуსია რა. შემადგენელი. აჰა. აი ამას დავაგემოვნებ დღეს და პლუს კიდე წიწაკებს. პლუს ამას წიწაკები. აი კეთებო. ნა. კაუჩი ჰამბურგერს ჩემი სახელობის ბურგერი უნდა დაერქვას რა. თუ დავეცი მოედანზე, ბრძოლის მოედანზე. ალო. მეგობრებო. აკაც ნუ ფორმალობაა რა. თუ რაღაცა მოგვივიდა და ვაცნობიერებ და ვადასტურებ რომ საკუთარი ნებითა და არავის და ძალდატანებით არ ვსინჯავ ამას, ანუ ძალადობა არ არის რა. ჩემით ვაკეთე მაგას. კი ბატონო. აჰა ძმო. არა რა, ხელმოწერ არასდროს არ მივარგოთა რა. რამდენი ხალხი როდეს აი, მაგ კომპლექსები. არა, ეხლა მათ აინტერესებს გადავრჩები თუ არა. ხო ძე ვარ დიო. ზათხარ ყველა. ტელეფონს მაგ აუშვით. მეგობრებო, ვიწყებთ მოკლედ დაგემოვნებას. ჩვენ სიმართლე გითხრავ, ნერვიულობ რა. თუ შეიძლება დავაფიქსიროთ ხალხი, რამდენი ხალხი ესწრება ჩემს ტანჯვა წამებას. დარწმუნებული ვარ არავის ჯერა, რომ ამას შევძლებ, სერგოს გარდა და ნიკოლოზის გარდა. ხო სერგო, ხო ეგრეა. რა შავია ბიჭო ეს რა? Попытка вот. А, окей. Бучо. Зря. Зря. ცხოვრებაზე. ბიჭო. ეს ხარე არის. მაგრამ ტუჩი გაგისივდაო და რაღაცა, რა ვიცი, გამისივდა? არა. ტუჩს არ ვახებ, დამოღამებული მაქვს ჭამა. ჰმ? მაგრამ ხო არ გინდა ძმა? პატარა ბურგერია მეთქი ამ ხელა ახლა. წამოიღო. მოახ უკვე. უჰუ. ცოტა შეუდაბრკოთ ბიჭო. წრემლი მოდის? წერა. წყალი მომასხა. აუ არა ბიჭო. დე დასუტირე. მიგო ხელია. ხელია. სერგო სპეციალურად გაცხლა ბიჭო ეს соуსი. არციუდება. ჰა? არციუდება. და არციუდება რა გაგააცი დადნა რა. ოი ოი ოი. ოუ. არა ბიჭო ეს იმაზე ცხარია გადაო. თან ბევრად. ომარ გაუძელი ძმა. დიო, ხო იწერ ვიდეოს? ჩაწერა ზრუნვა იყოს. რა პრობლემაა, გი? არა, ნუ გაუძლებ რა. ოპა, ოპა რაგის.
მაგრამ შემეცოდა ბიჭო ის. აუ, თვალზე გადავიდაჩი. კი ბატონო. ბიჭო, ეს წესატები რა თქმა გინდოდა. გვერდზე როგორ ხარ იქ დგა? აი მე. აი კაი. დომარ. ხოზე ხარ. მიდი. აი მე. სერგო, ხო გითხარი, შენსკენ ვიყავით ხო მასტერშიფში, რა გინდოდათ? ცოტა. ჯო, ცხელია, გაი რე. უუ. ჩვენ. ა? ი. ჯოჯო ვხედავ. აი. ა. მიდი ომარ ზმა. შენს გევარდ. ჩვენ ცხელი როა უფრო უმატებს რა. აი გაწყვალე. ჰო, ვიცი. თუ გავიგებ კი? არა, არა, მეგობრებო. უცხარესია. ნახე, შოკოლადი ვერ არის 9 მილიონიანი, მაგრამ არა, მილიონზე მეტია ძმაო ეს. სერგო, კიდეებში მაინც არ დაემატენია ბიჭო? მაჯორი ბერდაკიო. საშინელება. არა, ეს ის სწავლაზეა. დასუტეა. ეგო ძმა გეხეთ. ძაკა მეტი რა. დავაკელი. უი. მე ბეწვი აღარ მაქვს. რა?
პულსი დამივარდა. ხაო ძმა. მართლა ცხარია. ხეგაი. გიგი. ეგა, შესრულებულია ჩელენჯი, ა? ფოს, შავთეთრი. ეგა. ჰუ! შესრულებულია. მეგობრებო, ეხლა ცოტა წესიქში მოვა. დაგიბრუნდებით რა, ცოცხალი ვარ ბიჭო. მეგობრებო, გაუძელით ეხლა რა. ხოხდებით. მაგრამ საიდუმლოება იყო აქ რაღაც. ჩემთვის მომამზადეს 2 მილიონამდე იყო რა. რაღაც უად გეცინებოდა მე გატყობდი იქ. არა, პირდაპირ გითხარიო, ძალიან ცხარია. არა, ძალიან ცხარია, ისიც არის ტიწაკაც. არა. არა, თან გააცხელა ბიჭო, ის სოუსი გაიგე. ანუ ბურგერი ეხა ცივი უნდა, სერგო, ცივი. არა, პირი ბიჭო, ის ხო ცხელია. მოდის და მოდის. მოკლედ, არ ვიცი. ხო, ვიცი, აი გარი, უბრალოდ ეგარი. ანუ სხვა რომ მოვიდეს, არ გააკეთებ, ხო ესე ცხარეს. არა, მილიონს დავუსვით. მილიონს დავუსვით. კი ბატონო, აი გარი. არ თუ მოიხოს, არ იქნება პრობლემა. მეცაც გავუკეთებთ. კი ბატონო. მეგობრებო, აი ნამდვილად ყველაზე ცხარე ბურგერია, რაც კი გამისინჯავს თბილისში. ალბათ საქართველოში, ხა თბილისში კი არა, საქართველოში. მართლა ძალიან ცხარე იყო. შევადარებ ამ სიცხარეს, გახსოვთ ალბათ რომ გავსინჯე მიწის თხილი. ცხარე მიწის თხილი, აი ეგ იყო რა, თავიდან დაიწყო ნელ-ნელა. გამიხარდა ხა თავიდან ჩავყვი ჩემეთქი ეს იგივე იქნება მეთქი. არა, მე ნელ-ნელა წავიდა. ხუდიშთან ეს საფეხურები გიმზადე. საფეხურები, რამდენ სართულიანი იყო? არა, სამ სართულიანი იყო. პირველი მეორე და ეს. აი, თქვი ახლა ნამდვილად. ელოდებოდი, რომ გავძლებდი. კი, და პირდა არ ვითხოვებოდი, რომ გითხარი, ჯეროდა რომ შეჭამ. მადლობა. უღრმესი მადლობა. რომ მოგვიმზადე, უღრმესი მადლობა, მოკლედ. თელს აი ამ ესე ვთქვათ. სამზარეულოს რესტორან, რას ეძახით ხომ მე ზოგადად ესე დაწესებულებს, ა ბურგერ რესტორანი? თუ როგორ ქვია, ანუ უფრო ზუსტად. ანუ ხო არის აი პაბები, რესტორნები, აი ხო არა, ეს არ არის, მაგრამ ბურგერ რესტორანი. ბურგერია ძირითადად ხარ, ხო, მაგრამ ამავდროულად რესტორანიც არის. ხო, ალბათ ერთ სიტყვაში. ხო, რა, ბურგერ რესტორანი, მე შეგეძლო ზახ ხო. უღრმესი მადლობა ბურგერ რესტორან ბამბერს. უღრმესი მადლობა მეგობრებო ყველას, ვინც დაესწარი ჩემს ტანჯვაწამებას. ჯიგრები ხართ. მაგრამ ვიცი, ჯეროდათ ყველას ბიჭო, ხა, იმიტომ კი არ იყვნენ აქ რომ რაღაცა მოვიდო და ეს ხელწერილიც მე ისიც ჯეროდა, არ მეგონა თუ იწვალებდი და მე მეგონა ამას ჩო. აა უემოციოდ. ეხო საინტერესო არ იქნებოდა. ეხო საინტერესო არ იქნებოდა, სერგო, დამეთანხმები ალბათ. ვიდეოს უხდება ეს. მოკლედ, უღრმესი მადლობა ძმაო შენ, სასიამოვნო იყო შენი გაცნობა. დიდი პატივია რა ეს ეხლა ეს ეთმა შეფმა მოგვიმზადა უცხარესი ბურგერი. და რავი რა. მოკლედ, ჩაბარებულია ეს ჩელენჯიც და ნახოთ რა იქნება შემდეგი. გაიხარე? იმისი კი ცხარე არსებობს ბუნებაში, რამე? კი. ოღონდ უკვე ხელოვნურად 10-9 მილიონი მაყოლოზე მაქსიმუმი. მე როგორც ვიცი არ არსებობს მეტი არაფერი. არსებობს. ოღონდ ხელოვნურად აყავთ. ანუ ქიმიები და ასე და ასე შემდეგ ხდება. 11 მილიონიც არის, 12 მილიონიც არის. ანუ 15 არის. ის ჩიფსი? არა, ის ჩიფსი 3 იყო. კაროლინარი პერიტი იყო გაკეთებული ჩიფსი. კი, კი, ბუნებრივია, ყველაფერი ნატურალურად. მოკეთ მეგობრებო, უღრმესი მადლობა ყველას და ესტუმრეთ მოკლედ მამბერს. ნახოთ როგორ გაკაჩოთ რა. მაგრამ ვისაც კიდევ ერთხელ ვამბობ, ვისაც არ გიყვართ ცხარეები, არავითარ შემთხვევაში არ გაეკაროთ ცხარეებს ზოგადად რა, თორე ნუ ხო ხდებით. ასე რომ. მადლობა. დროებით. აბა, კარგად.